მოგესალმებით. ჩემაჭკვიანი მას საათმა მამცნო რომ დადგა თქვენთან შეხვედრის ჯამი. პირველი რიგიდან აქამდე 17 ნაბიჯი გადამითვალა, პულსიც გამისინჯა და როგორც ჩანს, ის ნორმალურზე შედარებით აჩქარებულია. 10-20-იან სულაც რამდენიმე წლის წინ ალბათ თუ წარმოვიდგენთ იმას, რომ ჩვეულებრივ საათს შეერგო ჩვენი დამხმარის როლის მორგება და ათობით ისეთი ფუნქციის შესრულება, რომელიც თქვენგან ისეთივე ცოტა დროს მოითხოვდა, როგორც ისრებზე დახედვა და საათის ცნობა. დღეს ეს ბებიაჩები მანჩოსტერს ისევ დაუჯერებლად ჟღერს, თუმცა რომ კითხოთ ალბათ ისის დაგეთანხმებათ, რომ ციფრული რევოლუცია იყო უკანასკნელი საუკუნეების მანძილზე მომხდარი ყველაზე მასშტაბური მოვლენა, რომელმაც გავლენა იქონია მსოფლიო მოსახლეობის ყოველდღიურ ყოფაზე და დღემდე განსაზღვრავს იმას, თუ რანი ვართ და საით მივდივართ. ძალიან მარტივი მაგალითი რომ ავიღოთ, თუ ჩვენ მშობლებს თავისი სათაყვანებელი სტუდენტური წლების მხოლოდ 23-ამდე ფოტო შემორჩათ და ისიც შავთეთრი, თქვენ შესაძლოა 23-ვე ფოტო დღეს აქ ყოფნის დროს გადაიღეთ, სხვადასხვა ფერები მოარგეთ, დანახით აიმახსოვრეთ და შემდეგ საზოგადოებრივ სივრცეში ასე უბრალოდ ელექტრონულად გამოფინეთ. ციფრული რევოლუციას მე დავარქმევდი აბსტრაქტულს, იმიტომ რომ რეალურად ყველა იმ რევოლუციისგან განსხვავებით, რომელსაც ჩვენ ვიცნობთ, მას არ ქონია რაიმე ფიქსირებული გეოგრაფიული არეალი, არც რაღაც ერთი კონკრეტული ჯგუფი ედგა მას სათავეში, იგი თავისუფალი იყო ნებისმიერი სახის ძალადობისგან თუ პოლიტიკური მოტივებისგან და ყველაფერი, რაც ამ რევოლუციის მანძილზე ხდებოდა, რეალურად ხდებოდა ჩვენს აზროვნებაში თუ მოქმედებაში. 5 წლის წინ, როდესაც პირველი კურსის სოციოლოგიის სტუდენტი ლექციებზე ვიჯექი, ჩემი ლექტორები ყვებოდნენ თეორიებს საზოგადოების, სახელმწიფო წყობის, თანამედროვეობის თუ პოსტმოდერნიზმის შესახებ და მე ვიაზრებდი, რომ ამ საზოგადოებრივ ევოლუციაში ადამიანებს თავად ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის და იმ დროს ვინატრე, რომ რა კარგი იქნებოდა მეც ყოფილიყავი ამ ჯადოსნური პროცესის მონაწილე. Და შემდეგ ეს ნატურა ცოტა ამპარტავნულ ზრახვად გარდავქმენი და გადავწყვიტე, რომ რაღაც ისეთი გამეკეთებინა, რაც განსხვავებას შემოიტანდა ჩვენს ქსელურად წოდებულ საზოგადოებაში. ალბათ დამეთანხმებით, რომ 17 წლისთვის ეს საკმაოდ თამამი და დიადი მიზანი იყო და იმ დროს ალბათ ნაკლებად თუ ვიცოდი, რა დასჭირდებოდა ამ ყველაფრის მიღწევას. მაგრამ ასე იყო თუ ისე, ჩემს და ჩემს გარშემო მყოფ ადამიანებს აღმოვაჩინე და საკმარისი მოტივაცია იმისთვის, რომ საქართველოში ჩამოგვაყალიბებინა პირველი ტექნოლოგიური თემი, რომლის მიზანიც იყო ტექნოლოგიების მნიშვნელობის ყოველთვის გაცნობა, ცოდნისა და გამოცდილების გაზიარების ხელშეწყობა და ზოგადად IT თუ STEM პროფესიების წახალისება და მათი, ასე ვთქვათ, წარმატებული და სასრულო პროფესიებად წარმოჩენა. წლების მანძილზე ჩვენ არაერთი აქტივობა განვახორციელეთ, დავნერგეთ ახალი ტერმინები, თუნდაც ღონისძიებათა სტილები, როგორც არის მაგალითად ჰაკათონი, მაგრამ ამ ხნის მანძილზე მაინც ყოველთვის მქონდა განცდა, რომ ამ ჩვენ მოხალისეობრივ აქტივიზმს მაინც რაღაც აკლდა და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მაგალითად შეიძლება შეგვეცვალა რამდენიმე ადამიანის ცხოვრება იმით, რომ მათ აუხსნით ტექნოლოგიების მნიშვნელობას და ისინი შეძლებდნენ რაღაც ახალი უნარების მიღებას, ეს ყველაფერი მაინც მოკლებული იყო სოციალურ ასპექტს. ანუ იმას, რომ ჩვენ ამ ტექნოლოგიების საშუალებით რეალურად ცვლილება მოგვეხდინა ადამიანთა ცხოვრებაში და მათთვის ცხოვრება გაგვეუმჯობესებინა. Სწორედ ამ ნოტაზე ვიყავი ამღერებული, როდესაც ჩემს კოლეგებთან ერთად გადავწყვიტეთ, რომ გადმოგვეტანა საქართველოში ისრაელის წარმატებული გამოცდილება და კომპიუტერული თამაშების საშუალებით აგვეშენებინა მშვიდობის ხიდები. ეს კი კონკრეტულად იმას მოიცავდა, რომ ერთმანეთისთვის დაგვეკავშირებინა თუნდაც ელექტრონულად ახალგაზრდები და თაობები, რომლებიც სრულიად განსხვავებულ რეალობაში გაიზარდნენ და თამაშის პარალელურად დაგვემეგობრებინა ქართველი და აფხაზი ახალგაზრდები. თავდაპირველად რთული თითქოს არაფერი ჩანდა, ჩვენ ხელთ ქონდა ძალიან დეტალური გაიდლაინები და ჩვენგან უბრალოდ საჭირო იყო მათ კვალდაკვალ სიარული და ზუსტად იგივე ტექნოლოგიებს ზუსტად იგივენაირად გადმოღება. თუმცა უნდა ვაღიარო ალბათ, რომ ჩვენ შევწდით და პირველი რამდენიმე კვირა თუ თვე ნამდვილად კარგს არაფერს გვეუბნებოდა და პროექტისთვის გამოყოფილი 6 თვეც ჩანდა ძალიან ცოტა და გვეგონა, რომ ამ პერიოდის მანძილზე ვერანაირი შედეგის მიღწევას ვერ მოვახერხებდით. ჩვენ ვეჯახებოდით არაერთ ბარიერს, თუნდაც განსხვავება ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით ძალიან დიდი იყო ჩვენსა და ისრაელს შორის, მაგალითად არ იყო წტომა კომპიუტერთან და ინტერნეტთან და რეალურად აღმოჩნდით ძალიან დიდ გასაჭირში, გავბრაზდით საკუთარ თავზე, რომ ეს ყველაფერი თავდაპირველად კარგად ვერ დავგეგმეთ და ვერ გავიაზრეთ, მაგრამ ასევე ისიც ვქენით, რომ
ცოტა ხანი შეჩერება გადავწყვეტეთ და აქეთ-იქით მიმოვიხედეთ. ამ დროს მივხვდით, რომ უბრალოდ ტექნოლოგიების არსებობა თავისთავად არ წარმოადგენს სრულყოფილებას, ანუ ეს კომპიუტერული თამაში თავად არ იქნებოდა პრობლემის გადამჭრელი, თუ ჩვენ არ ჩავთავდით მასში ახალგაზრდებს, ანუ ამ პროექტში არ ჩაერთვებოდნენ ახალგაზრდები, და ახალგაზრდები არ ჩაერთვებოდნენ მაშინ, თუ ჩვენ არ გავითვალისწინებდით მათ სურვილებს, მათ მოთხოვნებს და არ შეთავაზებდით მათ სწორედ მათზე მორგებულ მიდგომებსა და გადაწყვეტებს. ჩვენ თითქმის სრულად გვერდზე გადავდეთ ყველა გაიდლაინი და გადავწყვიტეთ ჩვენებურად ინტერპრეტაციით სხვადასხვა მიდგომა დაგვენერგა და საბოლოოდ მოხდა ისე, რომ 60-მა ახალგაზრდამ ელექტრონულად დაარღვია გეოგრაფიული, პოლიტიკური, ეთნიკური თუ ლინგვისტური ბარიერებიც კი და ერთმანეთს თამაშის საშუალებით დაუმეგობრდა. როდესაც ამ პროექტის დასასრული ახლდებოდა, ეს გამოცდილება დამეხმარა იმაში, რომ მე ამომეხსნა ჩემი ერთი პატარა ცხოვრებისეული გამოცანა იმის შესახებ, თუ როგორ შევძელი ძალიან ბევრი დაცემის და წარუმატებლობის მიუხედავად ველოსიპედის ტარების სწავლა. ალბათ გაგიკვირდებათ და გაგეცინებათ კიდეს, თუ გეტყვით, რომ ეს არც 5 წლის ასაკში მომხდარა და არც 10-ის. ბავშვობაში საკმაოდ პუტკუნა და არასპორტული ვიყავი და ველოსიპედის ტარება ალბათ უფრო ილუზიის სფეროს წარმოადგენდა. შესაბამისად 2 წლის წინ, როდესაც სასწავლებლად გავეშვები ჰოლანდიაში, აღმოჩნდა, რომ ეს არის ქვეყანა, რომელიც მოსახლეობაზე მეტ ველოსიპედს ითვლის და ეს უკანასკნელი წარმოადგენს გადაადგილების ყველაზე უმთავრეს საშუალებას. მე ეს გადავწყვიტე, რომ სხვებს არ ჩამორჩენდი, წავედი, ვიყიდე მეორადი ველოსიპედი, იმიტომ რომ მისი და ჩემი დამტრევის შანსი ძალიან დიდი იყო და წავედი ქარის წისქვილებთან საომრად. ეს გზა ნამდვილად იყო სავსე ქარის, წვიმის, სტრესის და დაძაბულობით. დღეს მე თვითონაც მეცინება, მაგრამ იქნებ თქვენს წარმოვიდგინოთ რა დღეში ამოვყავი თავი. რეალურად მართლა დღეში 3-ზე ნაკლებ ავარიაში თუ მოვყვებოდი, თავს გრძნობდი ძალიან ბედნიერად და საღამოს თავს იმის უფლებასაც ვაძლევდი, რომ ძურადღირებული სადილი და ერთი ჭიქა ღვინოს მიმერთვა. ჩემ და საუბედუროდ, მაგრამ ჩემი ბიუჯეტი საბედნიეროდ როგორც ჩანს ასე დღეები ძალიან ცოტა იყო. მაგრამ შემდეგ მოხდა რაღაც, რამაც ველოსიპედი ჩემთვის არა ტანჯვაწამებასთან, არამედ არა ტანჯვაწამებასთან ასოცირდება ამჯერად, არამედ არის ჩემი ცხოვრების განუყოფელი ნაწილი და ის ასოცირდება სიამოვნებასთან, აღმოჩენებთან, თავისუფლებასთან და ბუნებასთან სიახლოვესთან. და აი აქ მივხვდი, რომ სწორედ ამ ორ გამოცდილებაში მე დამეხმარა ერთი და იგივე რამ. ის, რომ მე გადავწყვიტა შეჩერება და გარემოს ანალიზი. რეალურად არის ცუდი თუ შევჩერდებით, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა გავჩერდეთ და მივატოვოთ ის საქმე, რომელიც დაწყებული გვაქვს. პირიქით, მსგავსი სახის პაუზები ძალიან ხშირად გვეხმარება იმაში, რომ მოვახდინოთ საკუთარ თავთან რეფლექსია, დავადოთ საზოგადოების მაჯისცემას ხელი და მივხვდეთ, არის კი გეზი, რომელიც ჩვენ აღებული გვაქვს სწორი, თუ აი აქ სადღაც მოსჩანს მეორე უკეთესი გზა, რომელიც უფრო სწრაფას და უკეთეს ადგილას მიგვიყვანს. და სწორედ ეს იყო ის გარდამტეხი მოვლენა, ვინაიდან თუ მე მანამდე ველოსიპედს უყურებდი როგორც ადამ ბ პუნქტამდე გადაადგილების საშუალებას და მხოლოდ საკუთარ თავს ეგოისტურად ხედავდი ამ გზაზე და შესაბამისად პედლებს ძალიან სწრაფად ვამოძრავებდი იმისთვის, რომ დროზე მისულიყავი დანიშნულების ადგილას, მე უბრალოდ მავიწყდებოდა ყველა სხვა დანარჩენი, ვეღარ ვახერხებდი დამუხრუჭებას და იმის შემჩნევას, რომ მაგალითად სხვა ადამიანს ეხლა უნდა და შეხვევა, გაჩერება, მოძრაობის აჩქარება. რეალურად ალბათ ძალიან აბსურდულად ჟღერს, მაგრამ მიზნის მიღწევა არასდროს წარმოადგენს მიზანს. მთავარი არის ის გზა, რომელსაც ჩვენ გავდივართ, ის ფერთა გარდატეხები, რომელიც ჩვენ თვალწინ გარდაიქმნება და ის, რაც რეალურად გვდის როგორც პიროვნულად, ასევე პროფესიულად, ის ადამიანები, რომლებიც ჩვენ ამ პროცესში გავიცანით, ის ემოციები თუ დამოკიდებულებები, რომელიც ჩვენ გავცვალეთ. ამ პროცესში მივხვდი, რომ არც ის არის სირცხვილი და სისუსტის მანიშნებელი, თუ ხანდახან ვაღიარებთ, რომ არც ისეთი წარმატებულები ვართ, ძალიან ბევრი რამე არ ვიცით, ბევრი გამოწვევა გქონია ცხოვრებაში და
რაღაცები შეგვეშალა. პირიქით ეს ძალიან ხშირად კარგია იმისთვის, რომ ის რაც გონია, რომ ისედა ძალიან ძალიან კარგად და ზედმიწევნით ვიცით, პირიქით გავიაზროთ სულ სხვა პერსპექტივიდან და ხედვიდან. ისე როგორც ეს მოხდა ჩემ ცხოვრებაში გასულ ზაფხულს, როდესაც ერთ-ერთ ბანაკში სპიქერად ყოფნის დროს გავიცანი ძალიან აქტიური და მიზანდასახული გოგონა, რომელმაც დანანებით აღნიშნა, რომ მას არ ჰქონდა Facebook-ი და ვერ ახერხებდა სხვების გავსად მის გამოყენებას. მას დაუფიქრებლად დაუპირდი, რომ ამდენიმე ღეში მას ექნებოდა Facebook-ი და ისიც შეუერთდებოდა ამ გლობალურ ქსელს. მე ჩავთვალე, რომ თავისთავად ნაგულისხმევად, რომ ეს მარტივი იქნებოდა, ამას დაჭირდებოდა მხოლოდ რამდენიმე მარტივი ოპერაცია, რაც გულისხმობდა რეგისტრაციას და 1-2 რჩევის მიცემას, და ყველაფერი მარტივად დაეწყობოდა. თუმცა რეალობა, რომელსაც მე შევეჩეხე, იყო განსხვავებული და მივხვდი, რომ ის პლატფორმა, რომელსაც მე ძილზე მეტ დროს უთმობ დღეში, სრულიად უცნობია ჩემთვის და მე სრულიად ხელახლა უნდა მესწავლა მისი ანაბანა. ჩემს მეგობარს ჰქვია ესმა და ესმა არის უსინათლო. შესაბამისად, ის ყველა ტექნოლოგია, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ, ესმასთვის არის სრულიად განსხვავებული და ჩვენ ორივემ ერთად ვისწავლეთ, თუ როგორ უნდა გამოგვეყენებინა ეს ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული პლატფორმა. და სწორედ ამ ურთიერთობის დროს მე დარწმუნებული ვარ, რომ იმაზე მეტი ვისწავლე, ვიდრემ ესმა მისწავლა Facebook-ის გამოყენების კუთხით. დღეს იგი არის ერთ-ერთი აქტიური მომხმარებელი ამ პლატფორმის. ხშირად ნახავთ მის მოსაზრებებს ძალიან საინტერესო თემებზე, მის კრიტიკულ აზრებს, მისგან შეტყობინებასაც მიიღებს და როდესაც პასუხის გაცემას დააპირებთ, დაფიქრდებით იმაზე, თუ რამდენად გაცვეთილია თქვენი ურთიერთობა სხვებთან, რამდენად ზედმეტ გამოსახვით საშუალებებს თუ სმაილებს იყენებს თქვენი ტექსტის შესამკობად და რომ ეს ყველაფერი ესმათვის არის უნიშნელო და შესაძლოა პირიქით დავკოლებებიც კი შეუქმნას ამ ტექსტის მიღების და გააზრების დროს. და აი ამ დროს მე კიდევ ერთხელ გადავხედა ჩემს ცხოვრებას იმ 4 წლის წინანდელ მიზანს, რომ რაღაც დიადი შემეკვნა ამ ქვეყანაში და ჩამოგვეყალბებინა ეს ტექნოლოგიური ჯგუფი და მივხვდი, რომ მიზანი არ არის ის, რომ საქართველოში უბრალოდ შეიქმნას ბევრი აპლიკაცია, ბევრი ვებგვერდი, ბევრი ტექნოლოგიური განსხვავება, არამედ თავი არის ის, თუ რამდენად იქნება იგი ყველასთვის ხელმისაწვდომი და თანაბარი სარგებლის მომტანი და როდესაც ჩვენ ვქმნით რაიმე ახალ პლატფორმას ან აპლიკაციას, ჩვენ ხელთ გვაქვს ძალიან დიდი იარაღი. და გვაქვს ასევე როგორც ძალიან დიდი პასუხისგებლობა იმის შესახებ, თუ როგორი იქნება ეს აპლიკაცია. შევძლებთ კი ჩვენ, რომ ამ აპლიკაციით მოვახდინოთ სხვადასხვა მომხმარებლის ადაპტირება, გავხადოთ იგი ყველასთვის ხელმისაწვდომი, მისი საშუალება თუნდაც ესმას დავეხმაროთ, რომ მიიღოს უკეთესი განათლება, უფრო მეტად იყოს ჩართული საზოგადოებრივ ცხოვრებაში და იყოს უკეთ დასაქმებული, თუ ჩვენ გაუფიქრებლად და ფიქრის გარეშეც კი შევქმნით უთანასწორობის ახალ პარადიგმებს, გავაჩენ ციფრულ უბსკრულებს და ერთმანეთს კიდევ უფრო დავაშორებთ ადამიანებს. მე ბევრს აღარ მოგაცდენთ, მაგრამ ბოლო ერთ იმედს დავიტოვებ, რომ თქვენ ჩემი საუბრის მანძილზე ან აქედან გასვლის შემდეგ აღმოაჩენს თქვენს ხელსაწყოს, იპოვნეს თქვენს ველოსიპედს, შემდეგ დაბრკოლებების მიუხედავად ისწავლეთ მის კარგად და გამართულ ტარებას და მისი დახმარებით შეეცდებით თუნდაც პატარა შეუმჩნეველი ცვლილების მოხდენას, იმისათვის რომ ჩვენ ვიყოთ ამ გარდამტეხი პროცესის მონაწილე, არ არის აუცილებელი რომ მაგას დიდ საკითხებს შევეჭიდოთ. საბოლოოდ ეს პატარ-პატარა ცვლილებები, რომელსაც ჩვენ ყოველდღიურად მიზანმიმართულად თუ უბრალოდ შემთხვევით ვახორციელებთ, ქმნიან იმ აბსტრაქტულ რევოლუციას, რომელსაც აქვს ძალა მსოფლიო გადაადრიალოს. მადლობთ.